ეროვნული თანხმობის პროცესი გრძელდება საქართველოს პრეზიდენტი ორბელიანების სასახლეში დღეს პოლიტიკოს ქალებს შეხვდა. შეხვედრაში მონაწილეობდნენ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებიც. თუმცა შეხვედრის დაწყებიდან დაახლოებით ერთ საათში ნინო ბურჯანაძემ რეზიდენცია დატოვა. თქვა, რომ ამ ფორმატში მისი ადგილი არ არის. ოპოზიციის სხვა წევრებიც პროცესს სკეპტიკურად უყურებენ და რაიმე შედეგის იმედი ნაკლებად აქვთ. თუმცა შეხვედრის მონაწილე ყველა მხარე თანხდება, რომ შერიგება აუცილებელია. ცნობისთვის, ეროვნული თანხმობის პროცესი უკვე ორი თვეა გრძელდება. 10 დეკემბერს სალომე ზურაბიშვილმა, როგორც პრეზიდენტმა, პირობა დადო, რომ ქვეყანაში პოლარიზაციის დასრულებას ეცდება და დაპირისპირებულ მხარეებთან საერთო ენას გამონახავს. ჩემთვის მნიშვნელოვანია დღევანდელი პოლიტიკური პრობლემების მოგვარების ირგვლივ საუბარი და ამ მიმართულებით გეგმების დასახვა. ეს არის ჩემთვის მთავარი პრიორიტეტი და მე მოლოდინი პრეზიდენტის აქტიურობასთან დაკავშირებით ბუნებრივია მაქვს ეს. რაც კეთდება აქ საინტერესოა, მნიშვნელოვანია, მაგრამ მე რაც დავინახე დღეს, ეს არის უფრო წარსული შეფასებაზე ორგანიზაცია. პრეზიდენტმა საკმაოდ მკაცრად და ჩემთვის ძალიან საინტერესოდ შეაფასა უკრაინის ხარდამჭერი რეზოლუციის გარშემო მიმდინარე პროცესები პარლამენტში, როგორც სამართლიანი პროცესები. მე ვუყურებ დიდი ინტერესით და მინდა, რომ კონკრეტული შედეგის მომტანი იყოს, მაგრამ რა თქმა უნდა, დაველოდოთ პროცესის განვითარებას. პირადად მოლოდინი ამ შეხვედრასთან დაკავშირებით იყო საკმაოდ მაღალი იმ განაცხადებიდან გამომდინარე, რაც თავის იმ თავითვე გააკეთა პრეზიდენტმა, როდესაც დაიწყო ეს პროცესი და იცით, რომ დროა მაშინ შეუერთდა ამ პროცესს და მხარიც დაუჭირა ეროვნული თანხმობის იდეას. სამწუხაროდ ის ფორმატი, რაც მე დღეს ვნახე, ეს კარგი ფორმატი იქნება ნებისმიერი განვითარებული ევროპული ქვეყნისთვის, რომელიც არ იმყოფება კრიზისში.